თბილისის ელებს იმასთან დაკავშირებით თუ რომელი პრობლემა მიმაჩნია ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვნად და როგორ ხედავ ამ პრობლემების გადაწყვეტილების გზებს. მაგრამ სულ თავში ახლა აი ვიდრე საუბრობ, სულ დასაწყისში მინდა თქვა გულწრფელად და პირდაპირ ის რაც ძალიან გული და სულით მინდა გითხრათ ძვირფასო თბილისის ელებო. ჩემთვის თბილისი იყო, არის და იქნება პოლიტიკაზე მეტი. ჩემთვის თბილისი არის, იყო და იქნება განსაკუთრებით პარტიულ პოლიტიკაზე მეტი. და ეს ემოცია მე არ დამეუფლა სულ რამდენიმე თვის წინ წლების წინ. ეს დამოკიდებულება მე არ გამიჩნდა თბილისთან მიმართებაში სულ ახლა ხანს. მიხარია რომ რაც ცნობიერი ცხოვრება დავიწყე ჩემ მშობლიურ ქალაქში, ეს ემოცია სულ თან მაქვს და ეს დამოკიდებულება მაქვს ამ ძვირფას ქალაქთან მიმართებაში და ჩემს მეგობრებთან ერთად ასე ამ სულისკვეთებით, ამ ემოციით, ამ დამოკიდებულებით გავაგრძელებთ მომდენო წლებშიც. იცით რა არის? განსხვავებული დღეა. ნამდვილად განსხვავებული დღეა ჩემთვისაც კი, როგორც პოლიტიკოსისთვის, როგორც ადამიანისთვის, ვინც ამ პოლიტიკურ პროცესში წლების განმავლობაში არის ჩართული მეგობრებთან ერთად, სხვა პარტიების წარმომადგენლებთან ერთად, უბრალოდ საქართველოს მოქალაქეებთან ერთად, მე არ მიმიღია მონაწილეობა მსგავს ღონისძიებაში, რიგით უბრალოდ დამსწრე საზოგადოების წევრადაც, სადაც მრავალფეროვნება გამოჩნდებოდა, სადაც ჩანდა მრავალფეროვნება. მიმიღია ბევრ ღონისძიებაში მონაწილეობა, მაგრამ იქ იყო ერთი ფერი ძირითადად, იშვიათი გამონაკლისის გარდა. მე დღეს სურს თბილისელებს, თქვენ ძვირფასო მაყურებლებო, წარმოგიდგინოთ გადაჭაბების გარეშე ისტორიაში პირველად, ჯერ მოდით სიმართლე ვთქვათ, გუნდი თბილისის მთავრობის, აი წინასწარ და პირველად ისტორიაში კოალიციური გუნდი. მთელმა თბილისმა, თითოეულმა თბილისელმა დაინახოს, ვინ მოდის ადგილობრივ დონეზე ხელისუფლებაში. ვინ იქნება ის ადამიანი, ვინ იქნება ის გუნდი, რა ადამიანებით დაკომპლექტებული იქნება გაერთიანებული კოალიციური გუნდი, რომელიც უნდა გახდეს არა პატრონი თბილისისა და თბილისელების, არამედ საუკეთესო პარტნიორი. დიახ, ეს არის ნამდვილად უნიკალური შესაძლებლობა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ. რთული იყო ამ გადაწყვეტილებამდე მისვლა, არ იყო ადვილი. თუ რამდენად არის ეს ისტორიული პოვებული და უნიკალური, სულ რამდენიმე წუთში თავად განსაჯეთ ძვირფასო საზოგადოება, ჩემი წარმოდგენები გადაჭარბებული ხომ არ არის თუ ნამდვილად შესატყვისება ჩემს ემოციებს. მე ზუსტად ვიცი, რომ დედაქალაქში უამრავი პრობლემაა. მიმიშავია დედაქალაქის მერიის სისტემაში, ვიყავი წელიწადახევის განმავლობაში ერთ-ერთი თული რაიონის გამგებელი, ძველი თბილისის გამგებელი და უშუალოდ მაქვს ნანახი, რასთან უწევს გამკლავება რიგით თბილისელს. მაგრამ ყველა პრობლემა იქნება ეს მასშტაბური თუ მცირე. მე მიმაჩნია, რომ საუკეთესო მექანიზმი ამ პრობლემების გადაწყვეტის არის მრავალფეროვნება. მრავალფეროვნება და პოლიტიკური მრავალფეროვნება. იქ სადაც არის პოლიტიკური მრავალფეროვნება, მჯერა, რომ გადაწყვეტილებები ყველაზე სწორი დაიბადება. დიახაც, სწორი გადაწყვეტილებები იბადება, როდესაც ურთიერთ საწინააღმდეგო აზრების შეჯერება ხდება. სწორი გადაწყვეტილება იბადება ცხარე კამათში, მაგრამ ურთიერთ პატივისცემით. სწორი გადაწყვეტილება იბადება, რაც მთავარია, ურთიერთ კონტროლით და ბალანსით. რაც მსგავსი არაფერი არ ყოფილა, არც ამ ხელისუფლების პირობებში და არც წინა ხელისუფლების პირობებში და არც იმის წინა ხელისუფლებებში. არასოდეს დედაქალაქის მერიაში თუ კი მოდიოდა გუნდი, მოდიოდა ერთპარტიულად, მოდიოდნენ მათ შორის, რა თქმა უნდა, კომპეტენტურები, კვალიფიციურები, პროფესიონალები, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ პარტიული ინტერესი ყოველთვის პრევალირებდა საზოგადო ინტერესს, ამ შემთხვევაში თბილისელებს, თბილისელების ინტერესს და ეს პრაქტიკამ დაადასტურა. და მივედით დიახაც იმ გადაწყვეტილებამდე, რომ შევიკრიბეთ ძალიან ბევრი და ვთქვით, რომ ხომ არ გავაკეთოთ ის, რაც მრავალი წელიწადია მთელს თბილისს უნდა. იმ ქალაქს, სადაც მრავალფეროვნება არის საუკუნეების განმავლობაში, იმ ქალაქში, სადაც ბევრი განსხვავებული ადამიანი ცხოვრობს და ცხოვრობს და იცხოვრებს. ხომ არ ვცეთ თბილისელებს იმდენად პატივი, რომ მათ დაინახონ დედაქალაქის მერიაშიც
თავიანთი წარმომადგენლები და არა ერთი კონკრეტული პარტიის წარმომადგენლები. და ჩვენ შევძელით ამ გადაწყვეტილებამდე მისვლა და ეს მახარებს ყველაზე მეტად. მე არ მინდა ეხა ძალიან გამიგძელდეს სიტყვა, ჩვენ ბევრი გვაქვს სასაუბრო მომდენო დღეებში, ბევრი პრეზენტაცია ჩატარდება, თუ რას გეგმავს ეს არაჩვეულებრივი გუნდი, რომელიც სულ რამდენიმე წუთში წარსდგება თქვენს წინაშე, სხვადასხვა მიმართულებით, როგორ არის ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, როგორ არის სოციალური პოლიტიკა, როგორ არის ეკოლოგიური პოლიტიკა და სხვადასხვა მიმართულებით, ჩვენ ძალიან დეტალურად ვისაუბრებთ იმ ადამიანებთან ერთად ვისაუბრებ. მეც უკვე ვინც იქნება პასუხისგებელი კონკრეტულ მიმართულებაზე. მაგრამ ძვირფასო მეგობრებო, მინდა გითხრათ ერთი რამ. მე გამარჯვების შემდეგ, მას შემდეგ რაც 30 ოქტომბერს დაჯერა, რომ თბილისი ხარს დაუჭერს მრავალფეროვნებას, დიახაც ვალდებული ვარ, რომ ვიყო პინათელი თბილისელებთან მიმართებაში და ჯერა რომ სწორნაბიჯს გადავდგამ, თუ მე აღარ დავიკავებ პარტიულ მაღალ თანამდებობას ნაციონალურ მოძრაობაში და გამარჯვების შემდეგ მე პარტია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობას აღარ ვაპირებ. უნებრივია დარჩები რიგით პარტიის წევრად, მაგრამ პარტია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობას აღარ ვაპირებ და რატომ? იმიტომ რომ არ ამგონია სწორი იყოს შენ იყო 1,000,000-იანი ქალაქის არჩეული დედაქალაქის მერი და დღის განმავლობაში ერთის მხრივ ატარებდი თავრობის სხდომას დედაქალაქის მერიაში და მეორეს მხრივ შენ დღის სხვა პერიოდში ატარებდე საკუთარ პარტიაში თათბირს. მე მეშინია, რომ პარალელურად ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობა თუ კი მექნება დაკავებული, მე თბილისელებთან მიმართებაში არ ვიქნები გულახდილი. ამიტომ განსაკუთრებით, როდესაც კოალიციური გუნდი წარდგებით, ამიტომ მინდა ეხლა თელმა თბილისმა, განსაკუთრებით პარტია ნაციონალური მოძრაობის წევრებმა, მათმა ამორჩევლებმა, გულშემატკივრებმა სწორად გამიგონ. მიმაჩნია, რომ ეს ნაბიჯი გადასადგმელი მაქვს და ამას მე გავაკეთებ, მაგრამ რჩები, რა თქმა უნდა, გულანთებული ისევე როგორც ვარ ახლა მრავალი წლის განმავლობაში ვიქნები თქვენი გუნდის წევრი, მაგრამ მანამ სანამ ვიქნები მე დედაქალაქის მერი, მე ორ თანამდებობას, ორ პოზიციას ერთდროულად ნამდვილად არ დავიკავებ. ახლა კი მინდა მე თქვენ წარმოგიდგინოთ გუნდი, რომელიც არ ყოლია დედაქალაქს. მსგავსი შემადგენლობით გუნდი დედაქალაქის თავრობას არ ყოლია. და ეს არის საწინდარი ამ ქალაქის განვითარებისა. ეს არის საწინდარი იმისა, რომ ყველა ჩათვლის. მე რა რომ მე რომელიმე პოლიტიკური პარტია არ მომწონს, არ იმპონირებს, მაგრამ შეხედეთ, მართლაც ოპოზიციურმა სპექტმა მოახერხა და გაერთიანდა ახლა წინა საარჩევნო კამპანიაში. დიახაც წინა საარჩევნო კამპანიაში ჩემი და ჩემი მეგობრების, რომელსაც თქვენ ახლა მალე იხილავთ, ჩვენი ინტერესი არის მხოლოდ და მხოლოდ თბილისი. დიახაც ჩვენ შევიკრიბეთ და შევკრიბეთ მხოლოდ და მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც არიან გამორჩეული თავიანთი პროფესიონალიზმით. ჩვენ არაფერის სხვა არ გვინდა გარდა თბილისელებს მოვემსახუროთ. ჩვენ არ გვინდა ვიყოთ ზიზღის კამპანიაში გადართულები თავით ისევე როგორც ჩემი ოპონენტი, ჩემ და გასაკვირათაც არ დაგიმალავთ. გადაიშვა თავიდან ბოლომდე თქვენი ტელეფონზე ზიზღის კამპანიაში, რატომ ეს დღესაც ჩემთვის ამოცანად რჩება. ჩვენ გვინდა გამოწვევებს ვუპასუხოთ. გამოწვევებს ვუპასუხოთ და რამდენად ვუპასუხეთ უკვე ამ ეტაპზე ჩვენ გამოწვევებს, თავად განსაჯეთ. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი, რომლის თბილისელების გვერდში დგომა, მე როგორც ერთ თბილისელს ამ ქალაქში დაბადებულ რიგით ადამიანს მაძლიერებს, არა როგორც პოლიტიკოს, არამედ უბრალოდ დიახაც, აი ჭონქაძის ქუჩაზე დაბადებულს და გაზრდილს, რომელსაც უნდა თბილისი დაინახოს განვითარებული, თბილისში იყოს ცხოვრების სტანდარტი მაღალი, თბილისში იყოს ინვესტიციების შემოდინება, თბილისში 10,000-ობით და 100,000-ობით სამუშაო ადგილი იქნებოდეს. თბილისში ბევრი ლაღი და ბედნიერი ადამიანი ცხოვრობდეს. აი ესეთი თბილისი მინდა მე, როგორც ერთ თბილისელს ვიხილო. და ამ ყველაფერს ოშჭირდება, რომ ღუმელთან, დიახაც, ღუმელთან იყოს მისული სწორი გამოცდილი, საკუთარ წარმატებაზე უკვე ემპირულად განსწირი ადამიანი, ვინც
დარწმუნდა, რომ მას გამოუვიდა უკვე ეს ყველაფერი. მან ბევრი ეცადა და გააკეთა. და არაფერი დასამტკიცებელი მას უკვე ჩვენთან აღარ აქვს. უბრალოდ დღეიდან მას ჩვენთან ერთად ექნება კიდე უფრო მეტი პასუხისგებლობა და გამოწვევა მილიონ ნახევარი თბილისელის წინაშე. ადამიანი, რომელიც ბევრისთვის ალბათ ახლა სიურპრიზი იქნება, რომ იქნება ავანგარდში ამ ბრძოლის დედაქალაქის მთავრობის რიგებში წარმოდგენილი და იბრძოლებს ჩვენი შვილებისა და ხცოვანი ადამიანების კეთილდღეობისთვის. მე მინდა წარმოგიდგინოთ თბილისის მერის მოადგილეობის კანდიდატი და ძალიან მალე თბილისის მერის მოადგილე, თქვენი პარტნიორი, საუკეთესო თქვენი მეგობარი და თქვენი არ ვიცი საუკეთესო მეზობელი, ჭუნვარი ადამიანი, ვინც ყველაფერს გააკეთესო ჩვენი ცხოვრების სტანდარტი შეიცვალოს და ამაღლდეს. მამუკა ხაზარაძე. წარმოგენისთვის მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გვაქვს ჩვენ უნიკალური შანსი, რომ ქვეყანა გამოვიყვანოთ კრიზისიდან. მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი მოწოდება ცხოვრებაში არის საქმის კეთება. და საქმეს ვაკეთებდი ყოველთვის და განსაკუთრებით იმ საქმეს მთელი გულით, რომელიც ჩემ ქვეყანას ეხებოდა. და არაზუსტ არ მეფიქრია, საერთოდ ვაკეთებდი ამ საქმეს და სწორედ აი ამიტომ ვდგავარ მე დღეს აქ, იმიტომ რომ დღეს არის უნიკალური შანსი თითოეულმა ჩვენთაგანმა გავაკეთოთ ის საქმე, რაც ჭირდება ჩვენ ქალაქს და ჩვენ თბილისს. მე მინდა გითხრათ, რომ ქვეყანა დღეს კრიზისშია და ამ კრიზისიდან გამოსავალი არის ერთადერთი, ეს არის კოალიციური მართლობა. კოალიციური მართლობა, რომელიც ნიშნავს დემოკრატიულ ევროპული ტიპის მართლობას. ერთპარტიული მართლობა, ეს არის რუსული ტიპის მართლობა. 20 წლიანი პოსტსაბჭოთა გამოცდილებაში და ცხოვრებაში ჩვენ დღეს გვაქვს უნიკალური შანსი, რომ სხვადასხვა პარტიებმა, რომელთა პროგრამები, რომელთა ხედვები ბევრ ამაში არ ემთხვევა ერთმანეთს და არც არის აუცილებელი, რომ დაემთხვეს. მაგრამ მათი მიზანი, რომ ეს ქვეყანა და ეს ქალაქი იყოს უკეთესი და გამარჯვებული, ეს მე მგონი ყველა საერთო გვაქვს. კოალიციაში ჩემი ყოფნა ჩემ თანაგუნდელებთან ერთად ნიშნავს, რომ ბევრ რამეზე ჩვენ თანხმობა არ გვაქვს, მაგრამ უმეტეს საკითხში ჩვენ ვიცით, როგორ უნდა გავაკეთოთ და როგორ გამოვიყვანოთ ეს ქალაქი და ეს ქვეყანა ამ მდგომარეობიდან. კოალიცია ნიშნავს თანამშრომლობას, მაგრამ ამავე დროს ნიშნავს ურთიერთ კონტროლს. და სწორედ ეს მექანიზმი არის იმის დასამარცხებლად, რაც ქვია გამეფებული კორუფცია და ნეპოტიზმი ამ ქვეყანაში, რომელმაც დაამუხრუჭა და გააჩერა ჩვენი ქვეყანა. მე მინდა გითხრათ, რომ ლელო ამ გაერთიანებაში, ამ კოალიციაში შემოდის თავისი საკმაოდ სერიოზული წვლილით. ეს არის ჩვენი საკმაოდ სერიოზული მარშალის გეგმა თბილისისთვის და ის პროფესიონალები, რომლებიც დაიკავებენ გამარჯვების შემთხვევაში იმ ადგილებს, რომელთა იმედით და პროფესიონალიზმით ეს პროგრამა განხორციელდება, რა თქმა უნდა, ჩვენ თანა კოალიციის წევრებთან ერთად. მე მინდა მადლობა გადაუხადო კოალიციის ყველა წევრს, რომ მათ გაიზიარეს ეს ხედვა, დაეთანხმნენ უმეტეს ნაწილს და სწორედ აი ესეთი შემართებით დავიწყებთ ჩვენ ამ პირველივე დღიდანვე დავიწყებთ ცვლილებებს, რომელიც მიმართული იქნება კონკრეტული ადამიანისთვის, რომ თითოეულმა თბილისელმა იგზნოს შედეგი კოალიციის სიკეთისა. და თბილისის მაგალითი, აი ესეთი მოდელი, უნდა იყოს გადამდები ყველა ქალაქისთვის, სადაც მეორადი არჩევნები ტარდება. მე მინდა ყველამ აიღოს ეს მაგალითი და ეს იმპულსი, რომელიც თბილისში დაიწყო. ჩვენ გვინდა, რომ ორიენტაცია გავაკეთოთ ხვალინდელ დღეზე, შემოვიტანოთ ახალი სტანდარტი ურთიერთობის, პატივისცემის, პოლიტიკური დიალოგის და დისკუსიის, პროგრამებით ჭიდილის, სუფთა ხელებით საქმის კეთების, ახალგაზრდების წინ წამოწევის, არაახალგაზრდების და პროფესიონალების წინ წამოწევის. აქვე მინდა გითხრათ,
რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც დღეს ქართულ ოცნებას წარმოადგენს და მერიაში ან სამსახურებში მუშაობენ, ყველა ის პროფესიონალი და სუფთა ადამიანი შეინარჩუნებს თავის ადგილს. იმიტომ რომ ჩვენ აქ არ მოდივართ იმისათვის, რომ ვიღაცა გავრეკოთ და ვიღაცა შემოვიდეს. ჩვენ ერთი ქვეყანა გვაქვს, ერთი ქალაქი გვაქვს და ეს ქალაქი უნდა ვაშენოთ ერთად. და ბოლოს, ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს დღეს, როგორც არასდროს, გვევალება, რომ ვიყოთ რიგითი ჯარისკაცები. რიგითი ჯარისკაცები. მე მოუწოდებ თელ თბილისელებს, თელ მოსახლეობას, თელ საქართველოს, რომ გადამწყვეტი მომენტი დგება. გადამწყვეტი მომენტი დგება, რომ სახლებიდან უნდა გამოვიდეთ. მივიდეთ საარჩევნო უბანზე და მივცეთ ცვლილებებს და განსხვავებას ხმა. აი ეს იქნება ქვეყნის შემოტრიალება. ეს იქნება გამარჯვების დაწყება. წარმატება კოალიციას და დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. დიდი მადლობა, მამუკა. ნამდვილად. იცით, ასევე გულახდილად მინდა თქვა, ჩვენი ამბიცია, ჩვენი სურვილი არ არის რომ თბილისელებს ყოფთეთ. ჩვენ არ გვინდა ვიხილოთ თბილისი პრივილეგირებულების და არაპრივილეგირებულებით დასახლებული. ჩვენ არ გვინდა თბილისი დავყოთ ჩვენიანებად და სხვებად. ჩვენ არ გვინდა კოალიციურ გუნდს, არც ერთ ჩვენგანს. ბევრი ვისაუბრეთ ამ დღეების განმავლობაში განსაკუთრებით. არ გვინდა თბილისი დავყოთ და დაიყოს თბილისი ცენტრალურ უბნებად და გარეუბნებად. დიახაც ჩვენ არ გვინდა თბილისის სამსახურები. თბილისის სამსახურები და არა ხაზგასმით ვამბობ, განგებთ, არა თბილისის მერიის სამსახურები. თბილისის სამსახურები, ის სამსახურები, რომლებიც თბილისელების მართლაც სამსახურში უნდა იდგნენ, ვაქციოთ, რომელიმე ცალკე აღებული ერთი პოლიტიკური პარტიის ან ყველა პოლიტიკური პარტიის დასაქმების ბიუროთ. რა სამწუხარო რეალობაც ახლა ჩვენ გვაქვს, ვიდრე ვსაუბრობთ. ეს ხომ ასეა, ჩვენ ხომ ამას არ ვიგონებთ. ეს ყველაფერი შესაძლებელია და ეს ვერ შეიცვლება. თუ ერთპარტიული მართლობა ჩანაცვლდება მეორე ერთპარტიული მართლობით, ეს ჩვენ ბევრჯერ გვაქვს ნანახი და არ ამართლებს. შეიძლება საწყის ეტაპზე არ ამართლებდეს, ხო? 3 თვე, 4 თვე, 5 თვე, მაგრამ აუცილებლად ვერ და არ გაამართლებს. ჩვენ ისთვის გვაქვს ცოდნა, გამოცდილება, ჭკუა, ხო რომ სწორი ანალიზი გავაკეთოთ და სიმართლე გითხრათ ერთმანეთს. კი ბატონო, ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ძალიან დიდი პოლიტიკური გაერთიანება ვართ. მაგრამ გარდამავალ ეტაპზე მინიმუმ მაშინ როდესაც ქვეყანაში არის სერიოზული პრობლემები პოლიტიკურ მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც არის სერიოზული პრობლემები პროკურატურაში, ამ დასაჯაში სჭირდება დაბალანსებული გუნდი ქვეყნის დედაქალაქის მართლობაში, რომ შევძლოთ ამ ეტაპზე საჭირო რეფორმების გატარება, რომ მერე ამის შემდეგ ვინც არ უნდა მოვიდეს თუნდაც ერთპარტიულ მართლობით, ხომ ვერაფერს ვერ დაუმშავებს, ვერც საკუთარ თავს და ვერც საკუთარ თანამოქალაქეს. იცით, პირადი წმენის საკითხია, მამუკა, პირადი წმენის საკითხია, ძვირფასო მეგობრებო, ეხა ადამიანები დაიჯერებენ თუ არ დაიჯერებენ, რომ ჩვენ არ და ვერასოდეს ჩავერთვებით კორუფციულ სქემებში და ვერასოდეს ვიმოქმედებთ თბილისელების ინტერესების საზიანოდ. მე გაწუნოთ, ეს ასე იქნება განსაკუთრებით კოალიციური მართლობების ფარგლებში. მაგრამ სიტყვიერი დაპირებების გარდა, ჩვენ ახლა დღეს უკვე გთავაზობთ კონკრეტულ მექანიზმს, რომელიც არაუბრალოდ პრაქტიკულად, მთლიანად, თავიდან ბოლომდე გამორიცხავს, რომ კორუფციული სქემები შეიქმნას და მერე განვითარდეს დედაქალაქის მერიაში. და რა არის ამის საუკეთესო გარანტია და პრევენციული მექანიზმი? კოალიციური მართლობა, ის მართლობა, რომელიც აი ახლა უკვე წინასაარჩევნოდ არჩევნებამდე 10 დღით ადრე თელმა თბილისმა და საქართველოს გაიგო, რომ შედგა. ახლა კი მინდა მე წარმოგიდგინოთ ჩვენი გუნდის, კოალიციური გუნდის ასევე ერთი გამორჩეული ახალგაზრდა ადამიანი, რომელმაც ბოლო წლებში მართლაც გიგანტური ნაბიჯი გადადგა ურთულოს ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში და მიაღწია უკვე დიდ წარმატებებს საკუთარ თანაგუნდელებთან და მეგობრებთან ერთად. ეს არის ადამიანი, რომელიც განსხვავდება ბევრისგან, განსხვავდება ჩემსგანაც, განსხვავდება მამუკასგან. ბევრი თვალსაზრისით თუ რას გულისხმობ, აი ახლა იხილავთ. განსხვავდება მათ შორის იმითაც, რომ ამ ადამიანს ყავს ყველაზე მაღალი და ყველაზე ბევრი ხარდაჭერა აქვს და ყავს ხარდაჭერი ახალგაზრდებში. ახალგაზრდებში, რომლებიც არიან
დიახა ჩვენი მომავალი, ნათელი მომავალი, რომელსაც ჩვენ ყველამ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ, რომ მათ უხაროდეთ თბილისში ცხოვრება, თბილისში დასაქმება და თბილისში ანაზღაურების მოპოვება. ვინ არის ეს ადამიანი? ზურა გირჩი ჯაფარიძე. დედაქალაქის მერის მოადგილე. ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრ რამს გააკეთებს ჩვენთან ერთად, ჩვენთან ერთად თბილისელებს. ანუ ყოველას მადლობა ყოველას მოგზაურობისთვის. მეც ორ სიტყვას გეტყვით, მე რატო ვარ აქ. ბევრი რაღაცები უკვე ითქვა, რასაც ვეთანხმები. მეც მჯერარო საბოლოო ჯამში ამ ქვეყნის მომავალი არის კოალიციურ მთავრობაში. მჯერარო საბოლოო ჯამში check and balance რაღაც სისტემა გვჭირდება, სადაც განსხვავებული ხედვების მქონე რაღაც ჯგუფები, რომელთა უკანას დგას ამორჩელები, ერთმანეთს დააბალანსებენ. და რაც შორის ეს გონია წამალი ბევრი პრობლემის, რომელიც აქ დასახელდა, იქნება ეს ნეპოტიზმი თუ იქნება ეს კორუფცია. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისევ როგორც სულად ვეთანხმები ნიკას, რომ ამის დემონსტრირება, რომ ამ ქართულ პოლიტიკურ სპექტში დღეს უკვე არსებული პოლიტიკური ძალები, რომელსაც შესწევთ ამის უნარი, რომ კომპრომისების გზითია რომ წინ, მეც გონია პრინციპულად მნიშვნელოვანი არჩევნება მდე. და ეს არ არის მნიშვნელოვანი მარტო ქართული საზოგადოებისთვის, ამ კითხებს ხშირად გვისვამენ ხოლმე ჩვენი დასავლელი მეგობრები, როდესაც ხვდებიან. ერთ-ერთი მთავარი კითხვა ეგ არის ხოლმე, რომ არსებობს თუ არა ოპოზიციურ ფლანგზე რესურსი, რომ რაღაცეებზე შეთანხმდეთ. იმდენად განსხვავებულები ხართ და იმდენად ჭრელია ეს საზოგადოება, შეგიძლია თუ არა რაღაცეებზე მოილაპარაკოთ. ამიტომ ჩემი ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც მე ვარ აქ, არის ის, რომ მეც მჯერა, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის კოალიციური მთავრობის და ამის პირველი ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას თბილისში. მეორე მიზეზი, რაც ჩემთვის არანაკლებ თუ არა უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ მე ამ ბრძოლას, რაშიც ეხლა ვარ ჩვენ, არ უყურებ ბრძოლას როგორც ბრძოლას მარტო თბილისისთვის. ჩემთვის ეს არის ტრამპლინი იმისათვის, რომ ჩვენ თბილისი მოვიგოთ, მოვიგოთ დედაქალაქი და ამის შემდეგ მოვიგოთ ცენტრალური ხელისუფლება. რომ საბოლოო ჯამში ეს ხელისუფლება შეიცვალოს და ამ ქვეყანას მიეცეს განვითარების შანსი. ესე უყურებ მე ამას და ეს არის მთავარი მიზეზი, რის გამოც მე აქ დგავა. მე ვარ ადამიანი და ეს პირველში მინდა ჩემ ხარდამჭერებს ამ პოტენციურ ხარდამჭერებს უთხრა ეხლა რასაც ვიტყვი. თო წლებია ისინი მიყურებენ რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. მე მჯერა თავისუფლების. გონია რომ ზუსტად მესმის და სწორად მესმის თავისუფლება რა არის, თო ბევრი სხვადასხვანაირი გაგება არსებობს. მეტიც მესმის როგორ მუშაობს თავისუფლება საზოგადოებაში და რატომ არის რომ თავისუფალი საზოგადოებები აღწევენ წარმატებას და პროგრესს და რატომ არის რომ დღეს დედამიწაზე ის ქვეყნები რომლებიც არიან წარმატებული და განვითარებული მათ აქვთ ხანგრძლივი თავისუფალი საზოგადოების ისტორია და პირიქით ქვეყნები რომლებიც არ არიან წარმატებულები ისინი მათი ისტორია მეტწილად არის დაფუძნებული შეზღუდულ ან საერთოდ რაღაცა თავისუფლებაზე ან მონურ საზოგადოებაზე. ჩვენ სამწუხაროდ მოვდივართ ეგეთი წარსულიდან. ჩვენ მოვდივართ საზოგადოებისგან, სადაც თავისუფლება არ არსებობდა. საბჭოთა კავშირიდან, სადაც სახელმწიფოსგან თუ რაღაცა რა ვიცი, ბოროტების იმპერიისგან, რომელიც თავიდან ბოლომდე იდგა ადამიანის მონობაზე. მე მგონი ამ ქვეყნის გამოსავალი არის ერთადერთი გამოსავალი, თან რაღაცა 17 გზა არ მჯერა რომ არსებობს, საიდანაც უნდა ავარჩიო. ერთადერთი გზა არის საბოლოო ჯამში მეტი თავისუფლება და ეს სლოგანი გვაქვს ჩვენ პარტიის სახელში, გიჩი, მეტი თავისუფლება. ხოდა რატო ვარ აქ, იმიტომ ეს თავისუფლება საბოლოო ჯამში რაღაც კონკრეტულ რაღაცეებში აისახება რა. მე მჯერა რომ გადასახადები უნდა იყოს დაბალი. რაც უფრო მეტ ფულს გართვეს თავობა, მით უფრო შეზღუდულია შენი თავისუფლება. რასაც ვუყურებ ბოლო 9 წლის განმავლობაში ამ ხელისუფლების პირობებში, თუ კი სადმე რამე შანსი იყო და კანონით არ იყო აკრძალული გადასახადების გაზდა, ყველგან გაზარდეს გადასახადება. უფრო მეტ ფულს გვართმევენ, ჩვენ შექმნილობას გვართმევენ და მეორე თვითონ ჭამენ. ან უფრო მეტი თავისუფლება წამართვეს ამ შემთხვევაში. მე მჯერა რომ თავრობა არ უნდა იღებდეს ვალს, ან ცოტა ვალს უნდა იღებდეს. და იმიტომ ვალი არის ის, რაც მე ჩემმა შვილებმა მომავალში უნდა გადაიხადო. მე ვთვლი რომ მორალური უფლება არ აქვს არცერთ თავრობას, რომ ისე რომ შვილებს არ ეკითხოს დღეს აიღოს ვალი, რომელიც მე იმათ უნდა გაისტორო. ამ ხელისუფლების პირობებში, ამ 9 წლის განმავლობაში ვალი 10 და კრიტიკულ ზღვარ 60% და 65%-ზე მეტი არის და იღებენ და იღებენ ამატებენ. მეტის, ან ვალის აღება, გადასახადების აკრეფა და ეს ფული საბოლოო ჯამში ამათთვის გადაიქცა ძალაუფლების შენარჩუნების მექანიზმად. და მე ეს მაგალითი ხშირად მომყავს ხოლმე, რომ შარშან
თავარი ამბავი არჩევნთა მიმართებაში ის კი არ იყო რომ მარტო რაღაცა ბიულეტენები გააყალბეს და რაღაცები თავარი ამბავი იყო დიდი პოლიტიკური კორუფციული სქემა რომ შაშანმა დახარჯეს 3 მილიარდი ლარით მეტი კრიზისს უწევს ვიდრე შაშან წინ ეს იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური კორუფცია მათ იყიდეს არჩევნები ანუ აიღეს 7 მილიარდ ნახევარი ვალი და იქიდან 3 მილიარდ მეტი დახარჯეს ვიდრე არა კრიზისულ წელს მე მჯერა რომ ბიუროკრატია უნდა იყოს პატარა და ეფექტური და მთავრობის ფუნქციები უნდა იყოს გაჩება შეზღუდული ან ხელისუფლების პირობებში ბიუროკრატია ჯამში რომ დათვალოთ საჯარო მოხელეები, სიპებში და აიპებში დასაქმებულები, სახელმწიფო კომპანიებში დასაქმებულები, ჯამში ადიხას ადრაშება უკვე 9 მილიონამდე იყოს ასული. ეგ არის წარმოუდგენელი რაღაცა. აუ შეუძლებელი ჩვენი ეკონომიკა განვითარდეს და ჩვენ გამდიდდეთ, მანამ სანამ ანხელა ბიუროკრატია აზის იმ ცირე რაოდენობის ადამიანებს, რომლებიც ამ ქვეყანაში ქმნიან დოლარს. მე მჯერა რომ ადამიანს უნდა ქონდეს არჩევანი თავისუფალი, რომელ ფულს გამოიყენებს და მჯერა რომ სახელმწიფოს არ უნდა ქონდეს უფლება რომ განკარგოს რა ფულს გამოიყენებს და ამ ფულს რაც უნდა ის დამართოს. ამ ხელისუფლების პირობებში ჯამში ბოლო წლების განმავლობაში ფასები არის ბოლო წლების რაც მოვიდნენ ხელისუფლებაში ფასები არის 50%-ით საშუალოდ გაზრდილი. რაც არის კატასტროფა, ეგ იგივე ღლეტო არის, ანუ ირიბი გადასახადე ჯიბიდან გვაცდიან ფულს, ისე რომ თითქოს არაფერი არ ხდება. ეს არის ჩემთვის თავარი ამბავი, ანუ ამ ხელისუფლების პირობებში 9 წლის განმავლობაში მე რაც მაინტერესა, სადაც ხედავ თავისუფლების შინაარს ეკონომიკურ ჭრილში, ყველგან ჩვენ დავკარგე თავისუფლება. ანუ მეტი თავისუფლების მაგივრად წავედით ნაკრები და ნაკრები თავისუფლებისკენ. საბოლოო ჯამში ეს არის უკან სვლა საბჭოთა საქართველოსკენ. ეს არის ერთხარეს ჩემთვის, მე რასაც უყურებ, ერთხარეს არის ეს თავისუფლების